ხილათ ეზოში ავი ძაღლია. Რომელმაც შემოგვიშვა და გვითხრა, აჰა, სახალხო კონტროლი მოხვედით, მობძანდით, ნახეთ ჩვენი საწარმო. Ეს არის საკონდიტრო ავჭალაში, სარაჯიშვილის 8 ნომერში, რომელშიც ჩვენ უკვე ვიყავით 2 წლის წინ. Машин арасахарбиело ситуация дахта сурсатис ეროვნულმა სააგენტომ დააჯარიმა ეს საწარმო და ჩვენ გადავწყვიტეთ მოდით კიდევ ერთხელ ვნახოთ აბა რა გაკეთდა შეიცვალა თუ არა მდგომარეობა ამ სამქროში მოკლედ აი ესეთ ფხვიერ ნამცხვარს ორცხობილას და ვაფს აცხობენ აი ამ სამქროში რომლის სახელი არის შეპესე საიუბილეო მოდით შევიდეთ ვნახოთ ეს არის დამზადებული ვაფლი, ესე მოთავსებული. Ну, карги იქნება თუ პარკები ერთჯერადი მაინც იქნება და არ იქნება მრავალჯერად გამოყენებული, აი ეს ახალი პარკი აშკარად, მაგრამ აი ესენი უკვე დამტვერილი რამოდენიმეჯერ გამოყენებული პარკებია. ზედაპირები არის საკმაოდ სასიამოვნო, თეთრი და მოპირკეთებული. ეს არის ვაფლი გამზადებული, სადაც აი ასე იკრემება და შემდეგ იჭრება. აი აქ ხდება კრემის მომზადება ახლოს არ მივალ, მაინც რომ რამე არ დავსვაროთ და არ დააბაზიანოთ. ცხელი წყალი არის და ეს რა თქმა უნდა კარგი აუცილებელია იყოს სადეზინფექციო ხელის. სახში ამას იხმართ? სამზარეულოში როცა საჭმას აკეთებთ. Ანუ ახლა ისრება შაქარდა იმას რო. გასაგებია, მაგრამ გაქვთ აგერ ცხელი წყალი და ხო შეგიძლიათ რომ გაასუფთაოთ. ამით კარაქის დაჭრა ხდება? Да, амас ро расის სიხშირით ასუფთავებთ, ხელიც არ მინდა მოუკიდა. დღის ბოლოს ირეცხება, დღის ვანძილზე არა, დღის ვანძილზეც უნდა გაირეცხოს. საწარმო საიუბილეო, რომელიც აწარმოებს ვაფლს და სხვადასხვა ტკბილეულს, რომელსაც ნახავთ უშუალოდ საწყობში. ჭერი მოპირკეთებულია, კედლები მოპირკეთებულია. ბადე არის, მაგრამ ნუ ღია არის. კარები და ეს არასწორია, ბადე უნდა იყოს დაკეტილი და ღიობები არ უნდა იყოს. დეზობარიერი არ არის, პირდაპირ ქუჩიდან შემოდიან. ესეც არასწორია, არანაირად. მოდით საწყობში ვნახოთ ასორტიმენტი თუ რა პროდუქციას აწარმოებს კონკრეტულად საწარმო საიუბილეო. აი ვაფლები გითხარით, აი ეს არის შოკოლადის ნარევით და ეს არის ვანილის, სხვადასხვა სახეობებია. ამასთან ერთად არის აი ესეთი შოკოლადიანი ორცხობილები, რომელიც სხვა სამქროში ცხვება, სავარაუდოდ, იმიტომ რომ აქ ამის დანადგარი არ არის ნამდვილად და ის საწარმოსაც ნახავთ, ვაფლის ტორტები, რომელიც აქ მზადდება და აი ესეთი შოკოლადში ამოვრებული ვაფლი, შემდეგ უკვე თხილით არის თამოყრილი. აი ნახეთ ახლა ეს არის სულ ასორტიმენტი, რაც დღესდღეობით მზად არის გასატანად. აი აქ არის დაფასოებული და გამზადებული მაღაზიებში გასატანად. საწყობშიც ჭერი და კედლები მოპირკეთებულია. სტელაჟების ქვევით არის დიდი რაოდენობით ნაგავი, გამოსახვეტი და გამოსაწმენდია. ტემპერატურა აქ კონტროლდება და ესე ძალიან სწორია. აი შეხედეთ თაგვის წამალი როგორ არის დაყრილი უშუალოდ იქ, სადაც არის პროდუქცია მოთავსებული. აი ნახეთ, აგერ თაგვის წამალი ერთი, ერთ სტელაჟის ქვევით და აი აქ ძალიან კარგად ჩანს. აი ნახეთ თაგვის წამალი, რომელიც ყოველთვის დაუშვებელია, იქ სადაც ინახება საჭმელი მზა პროდუქცია. თაგვის წამალი ასე ღიათ იყოს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება, იმიტომ რომ შეიძლება გარკვეული პერიოდი ჭირდება წამას რომ იმოქმედოს და შეიძლება მღრდელმა შეჭამოს წამალი და შემდეგ უკვე უშუალოდ მივიდეს პროდუქციასთან, რაც ადამიანის ჯანმრთელობისთვის შეიძლება სავალალო აღმოჩნდეს. ისე თუ ასე ამ საწარმოში ბევრი რამე არის გაკეთებული, მე კიდევ აღვნიშნავ, რომ იდეალურად არის ჭერი გაკეთებული, იატაკიც დასასუფთავებელია, მაგრამ ეხა მუშა პროცესი მიმდინარეობს. ეხა რა მითხარით? მე იქ დამინახე ორცხობილები, რომელიც არის ამოვლებული შოკოლადში. ეს ორცხობილები მეორე საწარმოში მზადდება. ორცხობილებს ჩვენ ვაცხობთ, მაგრამ მე მგონი შოკოლადში ავლებს სადმე ჩვენთან არის. თქვენი პროდუქცია აშკარად და სადაც ხართ? აქ არა, იმსაც ვაცხობთ, იქით გაჩვენებთ. მაჩვენეთ, აბა გააღეთ მეორე საწარმო და მაჩვენეთ. წავიდეთ და ნახოთ მეორე საწარმოც, იმიტომ რომ ისიც ძალიან მაინტერესებს, სადაც ორცხობილები წყვება. თუ შეპესე საიუბილეოში სიტუაცია რადიკალურად შეიცვალა უკეთესობისკენ, აშკარად მოწესრიგებული საწარმოა, აი შეპესე ვიკასზე რა მოგახსენოთ? აი ესეთ
თაფლაკვირა საწარმოებს ეს შეპესე და აი რაც ვნახეთ შიგნით უკვე სამქროში ძალიან არ მოგვეწონა. ამაზე თქვენ ნახავთ უკვე მადონას რეპორტაჟიდან, მე კი გაჩვენებთ უბრალოდ ვიდამოებს. აი ამაზე უკვე მეტყველებს თუ რა ხდება ზოგადად საწარმოში. ნახეთ როგორი მოუწესრიგებელი ეზოა. რატო თვლიან რომ აი შიგნით ხომ აქვს სისუფთავე, კი, მაგრამ ესეც ხო თქვენი ტერიტორია, რატო არ შეიძლება ამ ნაგვის გატანა თუნდაც, ხო? ან რაღაცა დასუფთავება, მოწესრიგება. ბოლო-ბოლო ესეთი კომუნისტური დრო გავიხსენო და შაბათობა მოვაწყოთ, ხო? არ ვიცი თანამშრომლებმა, რომ უბრალოდ დასუფთავდეს ტერიტორია. ძალიან ულამაზო და ცუდი შესახედია აი ეს ეზო, სადაც აქვე სამხროში აცხობენ თაფლაკვერას და ნამცხვარს ბავშვებისთვის. ეხა რა მაინტერესებს? აი ამ საწარმოში რა აქ რას აკეთებთ? აი აქ რა ხდება? ეს ჩვენი არაფერი არ არის. აბა ეს ვისია? აქ სხვა მუშაობს? სხვა მუშაობს, მაგრამ ჩვენი არ არის. აქ ნახეთ რა საშინელებაა. ხო, მაგრამ ისიც რა. აი მზა პროდუქცია ნახეთ სადაგდია თქვენ არი ფიქრობთ რომ ეს საწარმო არ მუშაობს? აი ეტიკეტი აგერა, თაფლკვერა ნახეთ. აი ეტიკეტი აგერ არის. ეტიკეტზე არის ინფორმაცია. ეს მზა პროდუქციაა. აი მზა პროდუქციაც. აი მზა პროდუქციაც. ჭერი და აბლაბუდებს, თავი დაანებეთ, ამას შეხედეთ. აი ეს ნახეთ. ამას შეხედეთ. აი ამას შეხედეთ. ამას შეხედეთ, აი ამას შეხედეთ, ეს რა საშინელებაა. ეს ნახეთ, ეს სხვა საწარმოა, ეს არ არის მინდა გავმიჯნო, ანუ ეს არის სულ სხვა საწარმო, არ მინდა შევიყვანო შეცდომაში მაყურებელი, აი იქ საწარმოში სადაც ვიყავით და სადაც მზადდებოდა ვაფლი, იმას ეს არ მიეკუთვნება, ეს სულ სხვა ინდმე წარმია და სურსათის ეროვნული სააგენტო ამას ეხა გაარკვევს. არა და აშკარად მუშაობენ, იმიტომ რომ აი ნახეთ, ეს არის მოდუღებული არის სიროპი იმისთვის რომ ამოავლონ თაფლკვერა. ნახეთ, ალბათ არ ექნება რეგისტრაცია, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამ საღორეში რო პროდუქციას დაამზადებს, ეს არის ნამდვილად. აი შეხედეთ უბრალოდ სადაც ღია პროცესი მიმდინარეობს. აი შეხედეთ უბრალოდ აბლაბუდების რაოდენობას. ნახეთ, აი ტარა რა მდგომარეობაშია, ამას შეხედეთ. უბრალოდ აი ტარა ნახეთ რა მდგომარეობაშია. ეს არის ყოვლად დაუშვებელი, ეს არის დანაშაული, იმიტომ რომ თაფლკვერას ძირითადად ბავშვები მოიხმარენ, ბავშვებს უყვართ ძალიან და აი ასეთ სიბინძურეში მზადდებოდეს პროდუქცია, ეს არის ნუ დანაშაული და ყოვლად მიუღებელი. ნახეთ, აი რა საშინელებაა, ეს არის სირცხვილი უბრალოდ და ეს არის შაქრიანი წყალი. ეგრეთ წოდებული სიროპი. კიდევ ვიმეორებ, სრულიად დამოუკიდებელი სხვა საწარმოა. ეს არის სხვა წარმოებელი და არანაირად ვაფთან არ აქვს კავშირი. ყოველ შემთხვევაში გაარკვევს სურსათის ეროვნული სააგენტო. ეხა მაჩვენეთ მეორე საწარმოში. რადიკალურად შეცვლილია ყველაფერი ჩვენი პირველი ვიზიტის შემდეგ. კედლებიც გაუკეთებიათ, ჭერიც მოუპირკეთებიათ, იატაკიც გაუკეთებიათ. ყველა პროდუქცია აბსოლუტურად არის სტელაჟზე განლაგებული, რა ძალიან კარგი და სწორი არის. აი ეს არის მაფორმირებელი, სადაც საიუბილეო ორცხობილა მზადდება ამ საწარმოში. კონტეინერებიც არის, აი ნახეთ, სუფთა და მოწესრიგებული, რა ძალიან სასიამოვნოა, თვითონ წარმოებელი არ არის. Ну, რაღაც-რაღაცა პატარ-პატარა რაღაცები, რა თქმა უნდა, არის, აი ელემენტარულად აი აქაც დასუფთავებული უნდა იყოს და არ უნდა იყოს ნარჩენები მღრნელების გაჩენა რო ავიცილოთ თავიდან, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და არ მოგვიწევს მერე უშუალოდ სამქროში მღრნელების საწინააღმდეგო წამლის დადება, რაც მავნებელია ადამიანის ჯანმრთელობისთვის. ბოლოს სამქრომ როდის იმუშავა? და გუშის მერე მაპატიეთ და აი ეს გარეცხელი რატო არაა? კიდე ელოდება, ეს ხო ამჟავდება და კიდე უნდა. არა, არა, მაგი უნდა გიერეცხოთ, ისე ვარიანტია. ხო და რატო არაა გარეცხელი მეთქი? გუში თუ გამზადდა დღეს უკვე რა რომელი საათია და დაკეტილია საწარმო და ელოდება კიდე როდის გამოუშვებ? თქვენ ძალიან ხშირად გვეკითხებით, რა გაკეთდა, რა შედეგი აქვს თქვენ მისვლას? აი შედეგი, შედეგი არის ეს. ჩვენი შრომა წყალში არ იყრება და საწარმოები ითვალისწინებენ ჩვენ რეკომენდაციებს და აი ასე აწესრიგებენ. მე მაგალითად მესიამოვნა ვამაყობ დღეს იმით რომ აი ჩემი წვლილიც არის ამ საწარმოს მოწესრიგებაში.